Georgian and beautiful and European. გამარჯობათ მეგობრებო. ჩვენ ვართ ბათუმში და გვიწერთ გადაცემა საქართველოს დაბადება, ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი გიორგი მასალკი. პოლიტიკოსი, ფილოსოფოსი, მასწავლებელი. არც კიდე შეიძლება რამის დამატება. კინომცოდნეც გამიგიათ მე. ამბობენ. ჩვენი დღევანდელი მიზანია ვისაუბროთ ბათუმზე, აჭარაზე და იმაზე თუ რა ხდებოდა ბოლო წლების განმავლობაში 20-30-40 წლის წინ ამ რეგიონში საქართველოს. მე ბევრი რამე მაინტერესებს, მაგრამ ჩვენი დღევანდელი თავარი საუბრის ლაიტმოტივი არის ოპოზიციონერის მიერ მოყოლილი ასლან აბაშიძის უყადრე კომუნისტური ეპოქის და მე ასლან აბაშიძის პერიოდის ბათუმი და აჭარა. მე დიდი ხანი ვიყავი ამ ინტერვიუს. მე მაინტერესებს თქვენთან საუბარი. იმიტომ დავიწყებ პირდაპირ. შორეული წარსულიდან. კომუნისტების პერიოდის ბათუმზე რომ მიყვეთ, თქვენი ახალგაზრდობის ბათუმზე, როგორი იყო ის, ეს როგორი თვალსაჩინო და რა შეიცვალა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, რაც აი ეგრევე თვალსაჩინო იქნება. დიახ, ხო, ამით უნდა დავიწყოთ ეთქობა, რომ რაღაც პრელუდია გავაკეთოთ იმისა თუ რა დაიწყო 90-იან წლებში. მე 71 წელს ვარ დაბადებული, ანუ 78 წელს დავამთავრე სკოლა. სპარტაში დავამთავრე რუსული სკოლა. ბათუმში ეს იყო ნორმალური სპარტაში, ძალიან ბევრი რუსული სკოლა იყო. ჩემო უფროს ბატონმა ქართული სკოლა დაამთავრა, მაგრამ ცოტა სწავლობდა და მე შემიყვანეს რუსულში, სადაც დედაჩემი ასწავლიდა იმედით, რომ გავამართლე იმედების სპარტაში. რატო გამახსენდა ახლა ეს 78 წელი? ბოლო ზარია და ჩვენ სკოლა დამთავრებულები მაისის თვეა მივიდივართ ბულვარში სასეირნოდ. ამ დროს დავხვდა ძალიან ბევრი ხალხი თეატრის გვერდით, ადრე ლენინის მოედანი ერქვა, ძალიან ბევრი ხალხი პლაკატებით, სურათებით, შოთა რუსთაველი, ილია ჭავჭავაძე, მაგრამ ჩვენ დავხვდა ვიღაც, გავაცნობიერეთ უნივერსიტეტში, თანამშრომელი იყო და გითხრა, აბა ბავშვებო, მიდით ახლა ბულვარში წადით, დარგინდათ აქ. გამოსულა ჩვენ ისედაც ბულვარში მივდივართ და აღმოჩნდა, რომ ჩემი უკვე დღევანდელი მეგობრები, ცოტა უფროსი მეგობრები ყავს, მონაწილეობდნენ აი ეს ქართული ენის დაცვის მიტინგში და ძალიან დიდი მიტინგი ჩატარდა და ჩემი მონაწილეებით საერთოდ ასეთი გამოსვლები სერიოზული ჩატარდა მხოლოდ ორ ქალაქში, თბილისში და ბათუმში. ამის იმის თქმა მინდა, რომ ბათუმი ხშირად იმეორებდა საკისებულად იმას, რაც ხდებოდა თბილისში. 9 აპრილის მიტინგი მეთქე, მოვლენები თბილისში და შემდგომი მოვლენები, მიტინგები, სელობები იგივე გამეორდა ბათუმში. და ბევრი, ანუ მე მინდა ვთქვა, რომ ამხრივ ბათუმი ძალიან ცოცხალი ქალაქია და ქალაქია ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ბათუმის ორი იპოსტასიდან შედგება. ბათუმი თავის დროზე კომუნისტების იყო ერთ-ერთი ჩაკეტილი ქალაქი ყველაზე, იმიტომ რომ ვერ მარცხის ის რომ აი აქ ზღვაში 9 საათზე უკვე ვერ ჩახვიდოდი, იმიტომ რომ მესაზღვრე დაგადგებოდა თავს. საღამოს 9 საათზე. დიახ, 9 საათზე ეს იყო 60-იანი, 70-იანი, 80-იანი წლები, სანამ კომუნისტური რეჟიმი იყო. ანუ 9 საათზე ახალ ჩამოსულიყო, ვინმე ჩასულიყო, ყველაზე შეიძლება მოსულიყო მესაზღვრე და აუცილებლად მოვიდოდა. ითვლებოდა ისა ფაქტობრივად როგორია პროჟექტორი ნატურა, შუქრიშანი. შუქურა ითვლებოდა, ესე იგი ეძებდა ამას თქვა გვიან ჩასულხალს და 3-4 იარაღით კალაშნიკოვი შერახებული მეზღვაური დაგადგებოდა. ბერმა ისიც არის ის რომ ბათუმიდან რომ გასულიყავი თქვა სარფში ან შუახებში შენ ჭირდებოდა საშვი. ეს საშვი იძლეოდა შესაბამისი ორგანო, ხო, სულთან აპირირებული, კგბ-სთან აპირირებული მაშინ. დაიყო რატო რას ებრძოდნენ ასე რა საზღვრო, ხო, ნუ თურქეთი წარმოიდგინეთ, ნატოს ქვეყანა. თან მათმა ხო იცოდნენ ეს შენ არ ვიცოდით მაშინ რომ მილიონი ქართველი ცხოვრობს საზღვრის იქით და ნათესაური კავშირები. ჩასული ვართ საჩი, უბრალოდ საშვები ავიღე და ჩასული ვართ თანამშრომლებს გადაიცვალა მეუღლე და საფში ვარ უყურებთ თურქებს
მოდის ტიპი ისე თანახმად გონება ახალგაზრდა ნუ იყურებით იქიდან. ნუ წარმოიდგინეთ რა კოშმარულ სიტუაციაში ცხოვრობთ. ახლა იმას გაფასუხი გავეცით ეს პასაკიტია. მესტერი თანამშრომლები ვიყავით, მესტერი თანამშრომლები და ცოტა უკვე გავიხედეთ თვალებში, მაგრამ ეს იყო. ანუ ბათუმი ერთი მხრივ არის ძალიან ჩაკეტილი ქალაქი. უბრალოდ ჩანაკეტა წარსულში ჩაკეტილი ქალაქი. დიახ. და მეორე მხრივ ბათუმი იყო ზღვა და სანაოსნო. და მეზღვაურთა კლუბი, ანუ პირველი ფირფიტები, პირველი საკეჭირეზნა, პირველი ჯინსები, პირველი კოკა-კოლა, ყველაფერი ჩამოდიოდა ბათუმში. აქ ჩვენ ვისწავლეთ საფეხბურთო ინგლისური, იმიტომ მეზღვაურებთან ვესაუბრებოდით. აქ ჩვენ ვისწავლეთ საფეხბურთო რუსული, იმიტომ ბათუმმა ყოველთვის კარგად იცოდა რუსული, თბილისელებთან შედარებით, მაგალითად. და ბევრი რამ აქედან წავიდა შემდეგ თბილისში. ამ მხრივ ეს იყო თავისუფლების ქალაქი და აი რაღაც ძალიან ეკლექტური სიტუაცია მივიდა ბათუმიდან, მაგრამ საბედნიეროდ ბათუმი ბოლომდე დარჩა და დღეს არჩება ქალაქა მთელი ამ სიტყვის მნიშვნელობით. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი. აი რა იყო ის, რომელიც იმ პერიოდის კომუნისტური პერიოდის ბათუმიდან კარგად გახსენდებათ და რაც ცუდად გახსენდებათ პირველად განსაკუთრებით. ერთი თითო ნუ კარგად მახსენდება ახლა ძალიან ახლა ნოსტალგიური ამბები დამეწყება, მაგრამ ეს იყო მცირე ზომის ქალაქი, მეგონი 60-70,000 ადამიანი ცხოვრობდა და ეს იყო აბსოლუტურად მულტიკულტურული ქალაქი. და მე მოვწონს მულტიკულტურული გარემო, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს მხოლოდ ამდიდრებს გარემოს. ამიტომ მე ცოტა უცნაურად ვზნობ თავს, მაგალითად იმავე ზუგდიდში, სადაც მხოლოდ მეგრელები ერგული, დედაჩემი მეგრელია და მაქვს უფლება ასე ვისაუბრო. ამ თქვათ იმერეთში, მხოლოდ იმერლების გარემოცვაში, მე გავიზარდე ბათუმში, სადაც 17% იყო სომხობა. იყო ძალიან დიდი ებრაელთა, ძალიან დიდი არა, მაგრამ იყო ებრაელთა გარკვეული თემი, იყვნენ ძალიან ბევრი რუსები, ну, რაღაც უკრაინელები, ესტონელები და ბერძნები. მე რო დაიაროთ ბათუმის ძველი უბანი და ეზოებში შეხვიდეთ, იმ ეზოებში რომელსაც ჯერ კიდევ ახსოვს მე-20 საუკუნის დასაწყისი, ისინი ყველა გაიხსენებს, რომ პირველი პატრონები ამ ეზოებისა იყვნენ ან ბერძნები, ან სომხები. დიდადაც იყო დაკავშირებული ვაჭრობასთან და თევზჭერასთან. და შემდეგ უკვე 20-იანი წლებიდან იწყება ცვლილება, მაგრამ პირველი ცნობილი მხატვრები, ექიმი, ძალიან ცნობილი და ასე შემდეგ, მებაღები და ასე შემდეგ იყვნენ უცხოელები და ჩემი აზრით ეს ამდიდრებდა ბათუმს, უფრო პატარა ბაბილონი ვიდა. რომ წარმოვადგენოთ ეგეთი რაღაცა. აი მე სიტყვაზე ცხოვრობ 80-იანი წლების დასაწყისიდან 70-იანი წლების ბათუმში. სად შემეხებოდა სისტემის ხელი? აი საერთოდ იგრძნობოდა რომ მონობაში ვიყავით პირობითად, ეს დაპყრობილი ქვეყანა იყო. ერთი და მეორე რა შეიცვალა სიტყვაზე მას შემდეგ, როცა კომუნისტები წავიდნენ ამ თვალსაზრისით. მაშინ უფრო აქ წამოვიდეთ 80-იანების ბოლოსკენ, იმიტომ რომ ჩემი აზრით 80-იან 70-იან წლებში ეროვნული მოძრაობის ეს შემოსვლა, იდეის შემოსვლაც მაინტერესებს. იმიტომ რომ 70-იან 80-იან წლების ბათუმი დიდად ხარისხობრივად არ გასწავდებოდა მეგონი იმისგან, რომელიც იყო თქვათ ქუთაისში ან თბილისში. გარდა იმისა, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო კარგულად ჩაკეტილი ქალაქი, იყო საზღვისპირა ქალაქი იყო და ეშინოდა თუ აქედან პიროვნება გადაცურავდა თურქეთში. სხვადასხვა ერთი პატარა ეპიზოდი. აი, თქვათ, სოფელია, საფი და სახლი მეორე ხედავს თურქეთში უკვე და ნათესავი გარდაიცვალა ის. იცით ხო, რომ საზღვარმა გაყო ძალიან ბევრი ოჯახი. ეს პიროვნება 80-იან წლებში ხდება დასაწყისში. შავიდა მოსკოვში, მოსკოვიდან ბულგარეთში, ბულგარეთიდან თქვათ თურქეთში და მთელი თურქეთი გაიარა, რომ დასწრებულიყო ბიძაშვილის ტირილს. ნუ წარმოიდგინეთ, გზა არა და 200 მეტროში იყო მისი ნათესავი გადასული და ხშირად იყო ესე შემთხვევა, რომ ტიროდნენ ხმამაღლა, რომ იქ გაეგონა ან თურქეთში, ან თურქები ტიროდნენ საქართველოში გადასულ ნათესავს. კარგი. ახლა 88 წელს ხატვართა სახლში, რომელსაც ხელმძღვანელობდა მაშინ თამაზ დიასამიძე, ოღონ არა ის პოლიტიკოსი თამაზ დიასამიძე, ხატვარი თამაზ დიასამიძე, შეიქმნა ერთ-ერთი პირველი ეგრეთ წოდებული არაფორმალური ორგანიზაცია. მეგონი საქართველოშიც კი ეს იყო თვალსაზრისი, რომელიც შემდგომ გახდება ბირთვი რესპუბლიკური პარტიისა და სახალხო ფრონტისა. გასაკეთებდა ეს,
ბუნებრივი ეს იყო დისიდენტური ორგანიზაცია, ქართული საქმე კეთდებოდა, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვიყავით ღია, ჩვენ ვიკრიბებოდით ყოველ კვირას, ჩვენ ვიწვევდით საინტერესო ხალხს და ვსაუბრობდით, ჩვენ ვთქვათ, ვაგროვებდით ხელმოწერებს, რომ საკათედრო ტაძარი ჩვენი, რომელშიც აბულაძემ გადაიღო ეს ცნობილი ეპიზოდი, თუ გახსოვთ, მაღალი ძაბის ლაბორატორიები იყო განთავსებული და ჩვენ ვაგროვებდით ხელმოწერას, რომ გადაცემულიყო ეს შენობა ეკლესიას მაგალითად და ძალიან გაგვიჭირდა ხელმოწერების შეგროვება. სულ 35 ხელმოწერა შევაგროვეთ. რომელი წელია? 88. ხო. და რაღაც ასეთ ღონისძიებებს ვახორციელებდით. რისი ეშინოდათ ადამიანებს? ადამიანებს ეშინოდა და ეს საინტერესო მომენტია, იცით? პერესტროიკა უკვე მომხდარია, უკვე კითხულობთ ასე დასთა ჟურნალ გაზეთებს, უკვე ვიცით რომ არავის არ გააცინბერებენ, უკვე ვიცით რომ უკვე არ იჭერდნენ მე მგონი დისიდენტობისათვის მაშინ, მაგრამ ძირითადად ხალხს ახლაც ეშინია. მაშინაც ეშინოდნენ, ეშინიათ ცუდი მოპყრობისა ხელისუფლების მხრიდან. ან მისდავს არ შეეხოს, ან მისშვილს არ შეეხოს. ეს უფრო ეკონომიკურ კატეგორიებში გადადის, ეს სამსახურის დაკარგვა, არ დაწინაურება. დაჭერის შიში როდის გაქრა თქვენი აზრით? დაჭერის შიში, მე მგონი უკვე 9 აპრილის შემდეგ დაჭერის შიში გაქრა საბოლოოდ. მე 99 წელს გავწერიანდი იატაკქვეშეთში რესპუბლიკურ პარტიაში მაგალითად. რო გითხრათ რომ ძალიან გვეშინოდა მაშინ გაწევრიანება არა. თვითონ ვიცოდით რომ არ დაგვიჭერენ, მაგრამ ბუნებრივია შენაბით ამბობდი გაკვირვად უარს ტრადიციულ საბჭოურ კარიერაზე, ხო, შენ ვერ გახდებოდი პარტიისევრი, ვერ დაწინაურდებოდი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ სუკმა ბუნებრივია ყველაფერი იცოდა. 88 წელს გაიხსნა პირველი ქართულენოვანი კინოკლუბი ბათუმში. ეფენძმანელობის ხათაშვილის თქვენ ახსენეთ რომ კინოცოდნობას ვიბრალებ ხოლმე. დაფიქრდით გვახარიასავით გამომივიდა ფრას დაფიქრდით. მოკლედ აპოლო დღევანდელი მაშინ ინტერნაციონალი იყო, გადიოდა ჩვეულებრივი ფილმები და კვირაში ერთხელ ბოლო სეანსი გამოგვიყეს უფასო. და ჩვენ იქ ვნახეთ იოსელიანის ფილმები, შენგელაის ფილმები, რეკვიაშვილის ფილმები, კობახიძეს ფილმები, ანუის ფილმები და სათბოულობდით ამ ფილმებს. მივდიოდი კინოგაქირავებაში, სადაც კვირაში ერთხელ დირექტორები იკრიბებოდნენ კინოთეატრების, ნახულობდნენ ფილმებს და რომელიც საკასო ფილმი იყო, მიქონდა ტეგერანი 43, ტეირანი 43, წაიღო რაღაც. და ის ფილმები, რომელსაც არ აინტერესებთ, ის ფილმი რჩებოდა და ეს ფილმები მქონდა ჩვენ. და ვნახულობდით და აი მთელი პლეიადა გაიზარდა ამ ფილმებზე, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ იქ იკრიბებოდა განსხვავებული ბათუმი. და იქ იყო განხილვები. და ერთ-ერთი განხილვის დროს ერთმა ახალგაზრდამ დახია კომკავშირის ბილეთი. ასეთი რაღაცები ხდებოდა. საერთოდ ეს ხალხია. ეს ხალხი მე მგონი დღესაც წარმოადგენს გარკვეულად კულტურულ ელიტას ბათუმისა. ბევრი პოლიტიკაში წავიდა, ერთ-ერთი ხშირი სტუმარი იყო დავით ბერძენიშვილი მაგალითად ამ კინოკლუბის. მეცნიერები ერთ-ერთი დადიოდა ირაკლი ჩალეშვილი, რომელიც თქვა შემდეგ აქტიური ოპოზიციონერი გახდა. ზოგი თბილისში წავიდა საცხოვრებლად და სამუშაოდ, მაგრამ დღესაც ეს რაღაცნაირი საძმო, დღესაც ცოცხალია და დღესაც ხვდებით ერთმანეთს ქალაქში და ვიხსენებთ. ეროვნული მოძრაობა როგორ შემოვიდა ბათუმში? დაწვრილი აქ ეროვნულ მოძრაობაში ზოგადად აჭარას და ბათუმს. აი მე ხო ვახსენე რომ 78 წელი ბათუმმა ძალიან დიდი მიტინგი დააღნიშნა, შემდეგ ბუნებრივია იყო დევნა იმ ადამიანებისა, ვინც მონაწილეობდა დაბარებები და ასე შემდეგ. შემდეგ ბუნებრივია აქ იყო მოკლედ ბათუმშიც გამეორდა ის რა თქმა საქართველოში გამეორდა ორი მიმართულება ეროვნული მოძრაობის. ერთი უფრო რადიკალური, დავარქვათ ამას ზვიადისტური ფრთა და ზვიადს ყავდა თავისი მომხრეები ყოველთვის ბათუმში. და მეორე ფრთა დავარქვათ ამას, ნაკლებად რადიკალური, უფრო კონსტრუქციული სურაბ ჭავჭავაძეს ფრთას უწოდებთ მას. და ეს გამოვლინდა ეს დიქოტომია, შეიძლება ასე ვუწოდოთ, პირველ ყრილობაზე სახალხო ფრონტის თბილისში. ფილარმონიის დარბაზში ამ ყრილობას ვესწრებოდი, მერაბ მამარდაშვილის ცნობილ გამოსვლას და დარბაზის რეაქციას დავესწარი და გამოხდა იმ სტატიაც დავწერე ამის დაობაზე და გადმოგიგზავნით თქვენ. ჩემთვის კარგი სტატია გამომივიდა. თბილისში გამოქვეყნდა სტატია.
საინტერესოა. მოხდა ის, რომ ჯერთი დარბაზი იყო სავსე, ყველა ცოცხალია, ზვიადი, კოსტავა, ნოდარი ახლა ცოცხალია, ნიკო ჭავჭავაძეა სცენაზეა, ეგეთ დამომავალი ხო, ილიასი. ფილოსოფიის ინსტიტუტი მას მიყავდა ყრილობა. და ჩასული ვიყავ დელეგატებად ბათუმიდან. აი ეს ფასტაზრისიდან წამოსული რაღაც წრე და ერთ-ერთი გამოსვლელი არის მერაბი. მერაბი გამოდის სცენაზე და მისთვის ჩვეული მანერით, დაბალ ხმაზე, ცოტა ისეთი იცი თქვენ ცოტა უჭირდა ლიტერატურული ქართული საუბარი, იმიტომ დიდი ხანი აცხოვრობდა საქართველოში, მოკლედ ამბობს ასეთ ფრაზას. ჩემთვის ყველაზე მაღალი ღირებულება არის ჭეშმარიტება. მე თუ დავინახე, რომ ჩემი ერი მიდის ჭეშმარიტების წინააღმდეგ, მე დავუპირისპირდები ჩემ ერს. ხა რატო თქვა ეს მერაბმა? ბუნებრივია ეს უკვე ხედავდა, რომ ქვეყანამ შეიძლება დაადგეს არასწორ გზას და ჩემი აზრით დაადგა კიდევაც და ჩვენ ახლა ვიქით იმას, რაც მოგვიმოქმედეთ 90-იან წლებში. დარბაზი გაიყო ორ ნაწილად. ნახევარი დარბაზი უსტვენს, ნახევარი დარბაზი უკრავს ტაშს, ეს საოცრად დღესაც ეს წყალგამყოფი არსებობს. და უცბად გამოცხადდა შესვენება, რომ ვერ გააგრძელეს ყრილობა. ნიკო ჭავჭავაძემ თქვა, რომ შესვენება ამ შესვენების დროს ჩავდივარ, რა ვიცი, ფოეში გავდივარ და ხვდები ორ ძმა პეტრიაშვილს. გასწორ ხო? პეტრიაშვილი ის მეცხრა მოგელანდებით გურამი. გურამი და მისი ძმა იყო ფილოსოფოსი პროფესიით და ვიცნობდი მას და მივარდი რობერტთან და ნახე რობერტ მეთქი როგორ ვერ გაუგეს მეთქი ფილოსოფოს მეთქი და საოცარი სიტყვები მითხრა. სწორად მოიქცაო დარბაზმა, რომ არ გააგრძელებინა. რომ არისო ქვეყნის ისტორიაში ისეთი მომენტებიო, როდესაც ჭეშმარიტებაზე მაღლა უნდა დააყენო ერის ინტერესებიო, ქვეყნის ინტერესებიო. მე მგონი ეს ფრაზა დღესაც ყოფს საქართველოს პირობითად ორ ბანაკად. მე მესმის, რომ შენ საკმაოდ ლეგიტიმურად, იმიტომ რომ ომის პირობებში, ფორსმაჟორულ პირობებში შენ შეიძლება წახვიდე აი ამ გზით, რომ ერის ტყუილზე წახვიდე. მაგრამ მე რო გადავხედავ საქართველოს ისტორიას, ჩვენ ვართ ფორსმაჟორში დაახლოებით 800 წელი. ლაშა გიორგის და განსაკუთრებით ფორსმაჟორში ვართ 200 წელი და კიდევ უფრო განსაკუთრებით 70-ი ბოლო წელი და გამოდით და დღესაც ფორსმაჟორში ვართ, ხო? ცოცავი საზღვარი, აქეთ რუსეთი, აქეთ თურქეთი და გამოდის, რომ ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ეს ფრაზა ვთქვა. და გამოდის, რომ ჩვენ მაშინ არასდროს არ დავეყნობით პრინციპში თავარ ქრისტიანულ მოწოდებას. ეს ხო მამარდაშვილს ახლა თქვა, არაფერი ახალი ამით არ უთქვა. ჭეშმარიტება გაგანთავისუფლეთ, ხო ეს სახარებისეული ფრაზა. და თქვენ იცით შემდეგ, ხო, აი მერაბს დაგდნენ მოსკოვში, რომელიც მოხინავდა თბილისში, ახალგაზრდებმა შეურაცხყოფა მიაყენეს, შენ მოღალატეო ასე შემდეგ და უბრალოდ გაუსკდა ადამიანის გული და ის ხდება. ბათუმშიც იყო ეს ორი ფრთა, მაგრამ ბათუმი ცოტა ჩვენ დასავლელები თბილი ხალხი ვართ, უფრო ვიდრე არ გეწყინოს ქართველებს და კახელებს. ხო, ჩვენ უფრო თბილი ხალხი ვართ, ამიტომ აქ აი თქვენ მიაქცევდით, მე მგონი თქვენ კითხეთ კიდევაც ერთ რესპონდენტს თქვენს გადაცემაში, ბათუმში რატო არ ხდება ის რაც ხდება, თქვა ამ ბოლნიში ან დმანიში ან რაც კიდევ ცემატყება რატომ არ არის? შეიძლება სწორედ იმიტომ, რომ ბათუმი ჯერ კიდევ ქალაქად რჩება, ისმით? ჯერ კიდევ არის კონვენციური კულტურა აქ დაფასებული. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ აქაც მოხდება ბევრი საძაგლობა და აქაც მოსყიდვა და მაგრამ მაინც ჯერ ბათუმელობა რაღაცას ნიშნავს, ისმით? და შენ ვერ დაუპირისპირდი. რას ნიშნავს ბათუმელობა? კონვენციურ კულტურას. შენ იცავ გარკვეულ წესებს. მაგალითად, ახლა ახალგაზრდობაში შენი მოსისხლე მტერის რო ყოფილიყო, ის თუ გოგოსთან ერთად მოდიოდა, შენ არ ქონდა უფლება, ასე იგი, ასთან მისულიყავი და შეურაცხყოფა მიგეყენებინა, იმიტომ რომ მე გარჩევაში შენ არ გაგამართლებდი. რომ ეს არ შეიძლება. ნუ თქვა, დედის გინება პრინციპში არც თბილისური ტრადიცია, არც ბათუმური, საერთოდ ჩვენ დავიწყეთ დედის გინება, საკუთარი დედის გინება 70-იან წლებში. მე მაგ ვერსია თუ რატო დავიწყეთ, მაგრამ
არ იგინებოდა ასე აქტიურად ბათუმი და ის ცოტა უფრო მოწესრიგებული ენის მატარებელი ვიყავი. ჩემი აზრით, კიდევ რა არის ბათუმელობა? საერთოდ ეს ეფემერულია. ვერაცას ვერ დაიჭერ რა არის. როგორ მოხდა ისე რომ კომუნიზმიდან თავაღწეულმა კუთხემ ბათუმმა აჭარა? ცოტა ხანში ასლან აბაშიძე მიიღო. აი ეს ძალიან საინტერესოა. ისეთი ფორმით როგორითაც მიიღო. რა როგორ მოხდა ეს ამბავი, როგორ მოხდა ძალაუფლების კონცენტრაცია ასლან აბაშიძეში, როგორ დაიბადა ეს პერსონაჟი? ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფილოსოფოსი ესპანელი ორტეგა y გასეტი წეს რომ როგორც კი დაანებებ თავს თუნდაც ერთი დღით ზრუნვას ცივილიზაციისათვის ის უცბად შემოგიკვდება ნეობარბარიზაციით. ანუ ყოველთვის უნდა იზრუნო კულტურაზე, ცივილიზაციაზე და პოლიტიკაშიც დემოკრატიულობაზე. პირველი არჩევნები, რომელიც ჩატარდა კომუნისტების შემდეგ, ასე ვთქვათ, აჭარაში, მაშინ უზენაესი საბჭო ერქვა და 70 დეპუტატი იყო. ამ პირველ უზენაეს საბჭოში იყო, მაგრამ ძირითადი ბირთვი იყო მგვალი მაგიდა. იყვნენ ავღანელები, იყვნენ ტრადიციონალისტები, მაგრამ ავღანელები რას ნიშნავს? ავღანელთა კავშირი იყო მაშინ. საინტერესო პოლიტიკური ორგანიზაცია ხო? და ესე იგი და უნდა აგვერჩია თავმჯდომარე უმაღლესი საბჭოში, რომელიც მაშინ იყო პირველი პირი რესპუბლიკის, ანუ მინსა საბჭოს თავმჯდომარე ეს მაშინ არ იყო ისეთი ფიგურა, როგორც დღეს თავრობის თავმჯდომარე ყავს პირველი პირი, ხო, აჭარაში კონსტიტუციითაც. და ზვიადმა მოინდომა ამ თანამდებობაზე გაყვანა ასლან აბაშიძეს, რომელიც არ იყო დეპუტატი. და კანონით დეპუტატი უნდა ყოფილიყო თავმჯდომარე. აი ამ პირველ სხდომას, რომელსაც იღებდა ტელევიზია ღია ეთერში, ესებოდა ძალიან ბევრი ხალხი გარეთ. იმიტომ ნაწილი ქალაქის და უჭერდა ხარს მაშინდელ აღმასკომის თავმჯდომარეს როსტომ დოლიძეს, რომელმაც თავის დროზე დაიჭირა, ასე ვთქვათ, იმ ტალღაზე, ეროვნული მოძრაობის ტალღაზე, ასე ვთქვათ, შედგა და დაიჭირა უფრო პატრიოტული და ასლანი ჩვენთვის იყო უცნობი პიროვნება მაშინ, არ უпростоრად როგორ უცნობი, ვიცოდით რომ მუშაობდა კოლეჯის დირექტორი იყო, მერე იყო საყოფაცხოვრებო სამინისტრო იყო, საყოფაცხოვრებო მშენებლობის თუ ხო, რაღაც საყოფაცხოვრებო მომსახურების სამინისტროს მოადგილე იყო, მერე ვიცე-მერი იყო მეგონი და მაგრამ ქალაქი როგორც ასეთი დიდად არის ცნობილი, ბოლო წლები თბილისშია გატარებული. თუმცა ბუნებრივია ყველა მიცოდა რომ მემედ აბაშიძეშვილი-შვილია და იბრაგიმ აბაშიძეშვილია და ასე შემდეგ. გვარი ოჯახი ხელს ოჯახი. არა, იმ დროისათვის ეს არ იყო იმდენად მემედ აბაშიძე მერე გახდა პოპულარული და ღირსეულადაც გახდა პოპულარული. მასზე არ იწერებოდა თითქმის არაფერი. და იმისათვის რომ დაგვეყვანა თავმჯდომარედ, ვთქვათ, ამისათვის უნდა ჩატარებულიყო, რაღაც შესწორება უნდა შესულიყო წესდებაში, რეგლამენტში. ანუ ასლანა რო გამختارიყო, ასლან აბაშიძე რო გამختارიყო, ამ შემთხვევაში ამისათვის უნდა ჩატარებულიყო კენჭისყრა და ეს კენჭისყრა როგორც წესი უმაღლეს საბჭოში ტარდება ფარული კენჭისყრით და ფარული კენჭისყრით იცოდნენ რომ ვერ გაიტანდნენ ამას. მიუხედავად იმას რომ გვარი მაგიდა იყო უმრავლესობაში. და ადგას ავღანელთა კავშირის, სწორედ ავღანელთა კავშირის თავმჯდომარე და მე მაგო წინადადება მოიღო ღია კენჭისყრითო გავიტანოთ ეს საკითხი რომ მიეცეს თუ არა პიროვნება ასლან აბაშიძეს გახდეს მაგას საქმეს უზენაეს საქმის თავმჯდომარე და მე მახსოვს როგორ ჩატარდა ეს კენჭისყრა. ზვიადი არწივივით იყურებოდა ტრიბუნიდან, ზვიადი მაშინ ზენიტში იყო პოპულარულის. დინარ ხაბულიანი გახსოვდა ასეთი პერსონაჟი ქართული ისტორიიდან, შეარაღებული ჩანდა ეს ის. დადიოდა და ასე ყველას უყურებდა ვინ როგორ მოიქცეოდა და ბოლო რიგებში ისდა პისტოლეტი და იქიდან გვაგინებდა სხვათაშორის. და ვერ გავიდა. ვერ გავიდა ღია კენჭისყრი. ჩავარდა. შემოვარდა ზვიადი, თქვა რომ იცოდეთო ახლაო, მე გამოვაცხადეთო საპრეზიდენტო მმართველობასო აჭარაშიო, ხელახლა გადაითვალეთო და იცოდე ესეთო გავიდეთო, თორემ მე გიყურებდო ახლა ვინ არის ქვეყნის მოღალატე, ვინ არ არის. მოკლედ ზვიადი იყო დაწუნებული, თუ ასლან აბაშიძე გაუკეთებდა აქ ეროვნულ საქმეს. ზვიადმა ასლანმა დააწმუნა ზვიადი. და მეორე კენჭისყრის დროს ერთმა ხმამ გადაწყვიტა, ერთი ხმით გავიდა
ის რომ პარგული კენჭისყრით, ღია კენჭისყრით გავიდოდა ეს საკითხი, ნუ ღია კენჭისყრში ასევე პატარა ოპერატესობით გავიდა ის რომ მოკლედ ასტანი გახდა თავმჯდომარე. რომელიც საერთოდ არ იყო წევრი, თორე მაშინ ცვლილება შეიტანეს აჭარის კონსტიტუციაში. ხო, აი ეს ამ ცვლილებაზე შეიძლება გამხდარიყო ადამიანი, რომელიც არ იყო ის წევრი. ერთ-ერთმა ჩემმა სტუმარმა მითხრა, რომ ჯონი ხეცურიანი იყო ავტორი ცვლილების. კი, მართალია. კი. ესწრებოდა სპეციალისტი ჯონი ხეცურიანი. და მერე დაიწყო, ნუ პირველი თვეები იყო ძალიან დიდი დაპირისპირება. ნუ ამ 11 კაციან რესპუბლიკათა დავში იყო დავით ბერძენიშვილი, თამაზ დიასამიძე, მაშინდელი ლიდერები ეროვნული მოძრაობის, სპატაშურის პირველ საქართველოს პირველ არჩევნებზე ბათუმი მაჟორიტარული ოლქად იყო დაყოფილი და ორივე გახდა ვალიმაგდის ზენდის დროს ორივემ გაიმარჯვა ბათუმში და გახდნენ დეპუტატები საქართველოში, საქართველოს პარლამენტში. და სხვები ორივე რესპუბლიკელმა გაიმარჯვა. დიახ. და სხვებიც ახლა, ნუ თქვა მეც ვიყავი, პროფესორიც ყავდა ერთი, ნუ საინტერესო შემოგვიმედა და როცა ასლანმა მიხდა რომ ზედმეტად ვახურებდით, ასე ვთქვათ, მოხდა უპრეცედენტო რამ, მან გაუქმა სესიური მუშაობა პარლამენტის. ანუ ძალაუფლება გადასცა პრეზიდიუმს, ანუ ბიურო რასაც ქვია დღევანდელი გაგებით, და ეს პრეზიდიუმი მართავდა მომავალი 5 წელი აჭარა. ჩვენ არ მიგვიღია არც ბიუჯეტი. ზატო დაშეპრებილად. ერთხელ დაგვიძაღა ყველას, რატომღაც ქობალიასთან შეხვედრას. ლოთი ქობალიასთან შეხვედრას. ახლა ფსიქოტიპი რო განიხილოთ ასეთ და ნუ საერთოდ რა სულ მე რა გააკეთა იმისთვის რომ ძალაუფლება უცბად აღმოჩნდა მის ხელში შეუზღუდავი. მან შენა ის რაც აკეთებს ყველა ავტორიტარი ან დიქტატორი ასე. მან შექმნა არაფორმალური ორგანიზაციები. მას ყავდა პრაქტიკულად თავისი ჯარი, მას ყავდა თავისი პოლიცია, მას ყავდა თავისი დაცვა, მას ყავდა არაფორმალური ორგანიზაცია და დაურიგა იარაღი თავის მომხრეებს. ყველაზე მილიტარიზირებული რეგიონი თელს ამერიკა-კავკასიაში ედროს ვიყავი ჩვენ, იმიტომ რომ კალაშნიკოვები დარიგდა, ჩამოვიდა გემი, რუმინული წარმოების არც ისე მაღალი ხარისხის, მაგრამ ჩამოვიდა გატენილი იარაღი. ჩვენ ეს გადავიღეთ და ჩავედით თბილისში და მიუტანეთ დროებით საბჭოს, რომელსაც თუ გახსოვთ, მაშინ მართავდა შევარდნაძე, სიგუა, კიტოვანი, იოსელიანი და უთხარით ხალხო მიხედეთ აჭარას, იმიტომ რომ იარაღი რიხდება და იარაღი ხო ოდესღაც გაისმის, ხო? გასაკეთია. პირველ აქში თუ ჩამოკიდა ვინმე კედელზე, ხო? ფოტოში ამაზეც მინდა ორიოდე სიტყვით 30 ადამიანი მაშინ არა მარტო რესპუბლიკელები ან დეპუტატები ჩვენ ხარდა ისეთი აი ავტორიტეტული აჭარლებიც ასე ვთქვათ, ხიმშიაშვილის გვარის წარმომადგენელი იოსებ ხიმშიაშვილი ყავდა ჩამონილი, იგივე ეს როსტომ დოლიძე, ანუ ხალხი, რომელიცაც ყავს მრევლი დიდი აჭარაში, ხო, ერთი ხეობიდან ორი და 30 კაცი ჩასული ვარ ამ შეხვედრაზე თბილისში და უშნით მათ, რომ აქ მოხდა უზურპირება ხელისუფლებისა, უკვე დროებითი საბჭოა და უნდა მიხედოს. არ ესწრებოდა მარტო კიტოვანი, სამი ესწრება. შევარდნაძე ძალიან უცნაური მანერა ჰქონდა მოსმენისა, 2 საათი გვისმენდა და რაღაცებს იწევდა და ბოლოს შეგვეკითხა, ნაძლევ გარანტიას რომ თოფი არ გავარდება? მაშინ დღეს მოვაწევ ხელს და მოვხსნი ასლანს. ვთქვით, ამის გარანტიას ვინ მოგცემ? თქვენ ხართ ხელისუფლება და მიხედეთ. იოსელიანმა თქვა, რომ იცით რა ბიჭებო, ჩვენ ჭირდება ასლანი, იმ გემის ნახევარი ავტომატი მემერგო. ანუ ვიყენებო რა ასლანს. და კიტოვან სიგუა ფოტოში თქვა რომ აი სიგუა თქვა არა მოსახსნელია მე მომხრე ვარ აბა კიტოვანი რა სიტყოდა ნახო კიტოვანი საერთოდ ლაპარაკი ცოტა უჭირდა მაშინაც ხო რა სიტყოდა კაცის უმარცის და დაგვდა რითი ახლა ისტორიაში შესული პიროვნება ვარ ბოლოს როცა უკვე შევდაძე თქვა კარგად ვიყავითო აპტეკი და უთხარი აი ბატონო ედუარდ ახლა ჩვენ მივდივართ მეთქი 30 კაცი უარყოფითი პასუხი მაგრამ მიცოდეთ რამდენიმე წელიწადში ეს პრობლემა ძალიან რთულად და ცუდად დაგიბრუნდება თქვენ. და მივიღეთ 13 წლიანი რეჟიმი. სპატაშორის ეს რეჟიმი არ იყო სეპარატისტული, ეს არასდროს იყენებენ ამ ტერმინს. ეს იყო სეპარაციონისტული რეჟიმი, რომელიც სულ რამეს ნიშნავს. ბუნებრივი ასლას ასადაც არ მოსვლია არასდროს საქართველოსთან გამოცალკევება. ის მემედ აბაშიძეშვილი იყო. მაგრამ მას უნდა მაქსიმალური დამოუკიდებლობა. ვაგორცინებამ ლამის მე მგონი პირველი ადგილი დაიკავა პარლამენტში, ხო? სამედით რა მოახერხა
მოქალაქეთა რა ქვია და ის კავშირთან ერთად პრაქტიკულად გაიყო ხელისუფლება. მას უნდა ის იყო საკუთარი ინფანტილური პიროვნება იყო იმ გაგებით, რომ აი მე ასე ვხედავ, მე ასე მსურს. ის აფასებდა მეგონი პოლიტიკოსებს შორის მხოლოდ შევარდნაძეს. მაგრამ შევარდნაძე უფრო ჭკვიანად მიაჩნდა და მიიჩნევდა საკუთარ თავს და მას სურდა დამოუკიდებლობა, მომეცით საშუალება მე მართო ისე, როგორც მე თვითონ საჭირო. ფსიქოტიპს რო დაუბრუნდეთ და ჩვენ მეგონი ცოტა უნდა მეტი ფსიქოლოგიური მომენტები უნდა გამოვიყენოთ, როდესაც ვაფასებ ქართულ პოლიტიკას, მათ შორის დღევანდელ პოლიტიკასაც. ასან იყო პატარა ტანის ადამიანი. ასან იყო დიდი ოჯახის შვილი. ასან იყო მისი ოჯახი იყო გადასახლებაში. ანუ მთელი ცხოვრება მიხვდა თავისი დიადი წასულის ასლანს უწევდა ყიცება იმისა, რომ მაგარი ტიპია. ისო ჩამოვიდა ბათუმში და იმის უკან არის ეს რეპრესირებული მთელი ოჯახი, ის დაბედილი მემედი გადასახლებაში, მამამისი მაგიმი, დაბალი ტანის და როგორც ყვებიან იმ დროის, მისი ასაკის ადამიანები იყო ძალიან თანამედროვე ჟარგონი რო ვიხმარო, ძალიან დერსკი ტიპი. ეს მე და კულტურის ზაკი არა უჩებია, მაგრამ აი ძალიან ისეთი აი ჩხუბში შეიძლება გამოეყენებინა იარაღი, არაფერს არ პატიებდა, იმიტომ რომ მას სჭირდებოდა ამის ტყიცება. ბათუმში არის ერთი ასეთი ბათუმში ფართოდ არის გავრცელებული ისტორია, რომ იჩხუბა მინისტრი შემოელახა თბილისში, მას ჩხუბი მოხდა, მისი მინისტრი რომელსაც მოადგილე იყო, იმიტომ რომ მან თათარი უწოდა ერთხელ ასლანს, ესმით? ანუ თბილისში რო ჩავიდა, მას იქაც სჭირდებოდა თავის გატანა, აი თავისის დამტკიცება, ესმით? ეს მომენტი არის სამწუხაროდ, იყო ყოველ შემთხვევაში. და რაღაც აი ესეთი ქუჩური, კარგი გაგებით ქუჩური გამოგინებები ქონდა, ანუ შენ თუ ხედავდა რომ ღირსეული მოწინააღმდეგე ხარ, დიდად არ გერჩევდა, მაგრამ მე მოგიყვები თქვენ რა ხდებოდა იმ დროს და რა გადახდა საერთოდ ოპოზიციაში ყოფ ადამიანებს, მაგრამ რა გადახდა? არ მიიჩნევდა ღირსეულ მოწინააღმდეგეებად? მე პირადად თვლიდა, რომ ეს დილობიანი კაცი ვარ. ანუ მე ერთმა მისმა ფრაზამ გადამარჩინა სტატუსი. ნახეთ, ოფისი დაარბია შეარაღებულმა ხალხმა ჩვენი. მუხათი შეარაღებულმა ტიპებმა. და ეს ყველაფერი ხდება რომელი წელი? 91 ასლანი პირველი წელი. უზენაეს საბჭოს შენობა წინ იყო ჩვენი ოფისი და ხარონა იყო ერთი ასეთი ცნობი დანბები და ხალხმა დაარბია ჩვენი ოფისი. ბენზინიშვილს აუფეთქეს შესასვლელი კარები სახში. აი სადაც ცხოვრობს გორკის პირველ. ეს ოპოზიციონერი იყო ბენზინიშვილი? ხო, ბუნებრივია და მცირესლოვანი შვილების სახში და აუფეთქეს კარები, შეიტანა რამდენიმე მეტრით რკინის კარები. იყო მოტაცება, თამარ დიასამიძე გაიტაცეს, ავტობერიძე გაიტაცეს, საღა დინარეს პირას გაიყვანეს და ახლა ჩაკმარხავ და ასე შემდეგ. იყო ცემატყება. იყო აი მაშინაც გამოიყენებოდა სპორტსმენები, აი მოჭიდავეები. მე თუ დავჭება, მე როგორ მომაკითხეს იმას მოგიყვები. სამსახურიდან გაშვებები, მე მაგალითად დავიწყე საათობრივ მკურდა უნივერსიტეტში, მე გამათავისუფლეს ისე რომ არც კი მითხრეს რატო განთავისუფლება. მე ვიყავი 91-ში გავხდი დეპუტატი, კომისიის თავმჯდომარეობა მერგო. მე რომ მიხილვეს აბსურდში მონაწილეობ, დავწერე განცხადება და კაბინეტიანი ხელფასიანი დავტოვე სამსახური და წამოვედი. მოკლედ, ბევრი რამ, ხო, ოჯახების გახიზნა. აი ხიდები რო აფეთქდა. მაშინ მე ამერიკაში ვიყავი რაღაც გასვლითი პროგრამით უნივერსიტეტში და მე მომიწია იქიდან დაკავშირება ჩემ ნათესებთან მეგობრებთან, ჩემი ოჯახი გადაიყვანეს პოჩი. და მეც მეგრელი ყავს ისე რომ იცოდი. პოჩი გადაიყვანეს, ანუ ბავშვების წამოიდგინეს შეშინებული თვალები, როცა ვიღაც უცხო ბიძიება ჩაისვეს მანქანაში და მიყავს რაღაც თბილისში მამიკოს რაღაც ამერიკაში, დედიკო თბილისში და ბავშვები მომიწია გახიზნა. ბევრი გაიქცა მაშინ ბათუმიდან. და ბევრმა პოლიტიკური პროცესი როგორი იყო აი 91-დან 2060 წლამდე? თვითონ რა პოლიტიკური პროცესი მიმდინარეობდა ამ პერიოდში აჭარაში? რა ხდებოდა? შევარდნაძე იყენებდა, ახლა ეს ანბანია ხო, დღევანდელი პოლიტიკისაც. შევარდნაძე იყენებდა ასლანს, იმით რომ ამბობდა აგერ, იცოდეთ ასლანია, ამიტომ ახლა რაღაცების ზარბცალია, მაგრამ თან მეგობრობდა ასლანთან, ჩამოდიოდა და რაღაც ასლანი ამბობდა, აი ხო ხედავ
თბილისში არ დადიოდა ერთი პერიოდი მე მახსოვს ასე. საერთოდ არ დადიოდა. და საერთოდ ამბობდა, რომ აი გადაღების უფლებასაც არ აძლევდა ჟურნალისტებს, ну გამოსტივება არის სპეციალურობა და შეიძლება რაღაც დამართოთ. შიშები ქონდა? შიშები ქონდა. იყო ძალიან ეჭვიანი პათოლოგიურად, ვიღაცას ხო არ გაგონო. ბევრი მესიარო. ხო, ძალიან ხშირად სლიდა იმას იგივე პრემიერ-მინისტრებს, ასე ვთქვა და მინისტრებს. ძალიან ეჭვიანი იყო. ხო, ისო გითხარით, ერთმა ფრაზამ გადამარჩინა მეთქი. რაღაც ხელვაჩაურზე არჩევნებია მორიგი და გამოდის და აი ნუ წამბნელი ხალხია, ძამბერი და ამოც ამ დროს შემატყება გაჩაღებული. ჩემ მეგობარს დაუძახეს და ჩამოდიო და ვიხარო და მასალკინს უნდაო შენი ნახვაო ჩამოვიდა საწყალი თენგის არტილაკვა იყო ითით ძალიან მაგრად სემეს და ორ დღეში მეც მომაკითხეს მაგრამ ამ ხელვაჩაურის შეხვედრაზე თქვა ამ რესპუბლიკელმაო თუ და კიდე დემოკრატებმა ებათმა ხო გამიხურესო საქმე რა ერთადერთი ნორმალური კაცია იყო მასალკინიო იმასთან კიდევ შეიძლება ლაპარაკიო ამ შეთან ლაპარაკობდა და ამ ფრაზამ გადამარჩინა გალახოს იმიტომ რომ მომაკითხეს ბიჭებმა და რაღაც ღამე წამიყვანეს მათ ცენტრალურ ბინაში მითხეს რომ ასალმა გითხრა რომ შენ ხელი არ დაგახლოვდო მაგრამ ისე გამაფრთხილეს რომ არ მიაქტიურა და ასე შემდეგ და რატო წავყევი საერთოდ იმიტომ რომ მარტო ვიყავი სახში 2 წელიწადოვან ბავშვთან ერთად და ჩავყეთ ისინი სახში და წავყევი შტაბინაში თორე იქვე გამლახავდნენ შეიძლება ქუჩაში რა ხდებოდა იმ დროს ბათუმში? მე გამიგია ბევრნაირი რამე გამიგია, მაგალითად გამიგია ისიც რომ აჭარა გადაარჩინა ასლან აბაშიძემ მხედრიონელების თარეშს, რაც ასევე შეიძლება დამაჯერებდეს. ეს ძალიან ცოტა სადისკუსიო მომენტია. მე მახსოვს ჩვენ მივედით დეპუტატები რამდენიმე ასლანთან და უთხარით რომ თქვენ დაარიგეთ იარაღი, თქვენ ჩაკეთეთ საზღვრები და პრაქტიკულად ეს არის სეპარაცია თქვენ ახლა თბილის თქვენ არ ითვალისწინებთ ცენტრის მითითებებს და ჩვენ ჩავდგებით მეთქი აი საზღვარზე და არ შემოუშვებთ პედრიოს მეთქი ნუ ახლა ჩვენ ვიგაგვიჯერებდა მაგრამ ასლმა თქვა არაო მე პედრიოს არ შემოუშვებ თუ პედრიოს უკვე აქვს სიებიო გაკეთებულიო დასაძარცვი ხალხისა და ბათუმი ეთო ძალიან გამდიდრდა ბათუმი საფის საბაჟოს გამო, ну, ჯერ მონოკულტურას კიდევ ინარჩუნებდი, მანდარინი ეთყობა იყიდებოდა, მაგრამ ძირითადად მებაჟეები საოცრად გამდიდნენ და გაჩნდა ეს ფენა, დიდარი ადგილობრივი ხალხისა და უკვე ამათი სიები აქვთ და მე ვერ შემოუშვებოდა. ახლა დღევანდელი გადახედიდან შეიძლება ბევრი არ დამეთანხმოს, ხო? ცოტათი ამბივალენტური დამოკიდებულება მაქვს, ახლა ჩაკეტვასთან კი არა აჭარის და ხიდების აფეთქებასთან, მაგრამ ის რომ აჭარა გადაურჩა ხედრიონს და არ გამეორდა ის რაც მოხდა მაგალითად იგივე სამეგრელოში ну არ ვიცი ეს შეიძლება პოზიტიურად შეითვალოს ну გამომდინარე იქიდან რომ ეს არ მოხდა თორე ავტორიტარული რეჟიმი რო ჩაკეთდა ფასის გადახდა მოუწია აჭარას სხვანაირი და გეტყვით რა ჩემი აზრით რა ფასის გადახდა მოუწია იმიტომ რომ აქ ხედრიონი შემოსულიყო აქ კიდევ დაემატებოდა რელიგიური მომენტი ну გვაიწყება რომ 40% მოსახლეობისა, ну ზუსტად კაცის უნდა არის ის, მაგრამ 40% გავს მუსლიმი მოსახლეობა. და აქ რომ მოხდარიყო რაღაც საზაგლობები და ნუ დაგვავიწყდება რომ ძალიან ცოტა პოლიტიკოსს აქვს საკითხული კარსის გასაშეკრულება საერთოდ. და 100 წელი რო უსრულდება კარსის გასაშეკრულებას, ესეც ბერმა არ იცის და იქ შავით ეცა წერია რომ თურქეთი იცავს აჭარას. თუ აჭარაში იცავს აჭარის მუსლიმ მოსახლეობას. და თუ აჭარაში თქვა შემოვიდოდა ვინმე იარაღით, თუნდაც საქართველოს ოფიციალური ჯარი არ გამოვრიცხავ რომ შეიძლება ამით ისარგებლობდა თურქეთი. თუმცა მაშინ თურქეთის პოზიცია ნაკლებად გაინტერესებდა და მაშინ არ გქონდა ასეთ გასაშეკრულება წაკითხული. ხო. ამიტომ ნუ არ ვიცი, ის რომ არ შემოუშვა პედრიონი კარგია, მაგრამ რა ფასის გადახდა მოგვიწია, იცი? კიდევ რამდენიმე წელი, ჩემი აზრით. და აქ უკვე მოხდებოდა რაღაც მენტალური ცვლილებები რეგიონში ჩემი აზრით. იმიტომ რომ მე რო შემოვდიოდი მაგალითად სამარშრუტო ტაქსით მოვდიოდი თბილისიდან ბათუმში, ნუ ბუნებრივია საფში გაგვაჩერებდნენ ყველას და გვამოწმებდნენ ვინ ხარ, სად ხარ, სად მიდიხარ და მახსოვს რომ მაშინ შენ ეთყოდი რომ მე მაო ბათუმელი ვარ, აგერ გორგილაძეზე ვცხოვრობ, ან მაზნიაშვილზე ვცხოვრობ
მაშინ მას კონგელაცია იყო და ასმაზე ლიპნერზე ცხოვრობ, გორზე ცხოვრობ და ისინი ხდებოდნენ რომ ტიპაჟურა ჩვენ ან გვარს თუ ეთყოდი და თუ აჭარული გვარი ქონდა ეს ჭრიდა ეს იყო ძალიან დიდი სიცხვილი ხო მე რომ გამოყიდოდი მე შენ გწვენოდა რომ შენ იმტო გიშვებიან რომ შენ ქვეყანაში შერაგალი ტიპები რომ შენ ადგილობრივი ხარ ხო ან ბათუმელი ხარ მაგრამ დანარჩენები სამტრედიელები ოზურგეთელები თბილისელები განიცდიდნენ ძალიან დიდ ბილად რო თქვა დისკომფორტს და ეს რო გაგრძელებული იყო უკვე მოდაში შემოდიოდა გესმის ჩვენ ცალკე ვართ და დანარჩენიც საქართველოს ცალკეა რაღაცნაირი ავტონომიურობის უცნაური გაგება ავტონომიური რა დავარქვა ამას რაღაც თვითცნობიერების ელემენტები ყალიბდებოდა და ნუ დროზე მოგვის რომ 2003 წელი იმიტომ რომ ჯერტი ასლანის ხო ძიმდებოდა ხასიათი უფრო ეჭვიანი ხდებოდა უფრო უმობელი ხდებოდა უკვე მისიანებიც ცოტა რომ სხვა ვიყავდა პოლიტიკური ფიგურა გვერდით ასლანას პერიოდში ნუ მე ახლა მახსენდება რომელიც დამოუკიდებლად ანგარის გასაწევი შეიძლება ყოფილიყო ხო ეს ცოტა კიდევ რთული საკითხია მე მგონი არავი მაგრამ ანგარის გასაწევი ფიგურები იყო ისი ცოლის ძმა გოგიტიძე რომელიც სუკის თავმჯდომარე იყო ჯემალ გოგიტიძე რომელიც იყო ჩემი კოლეგა უნივერსიტეტიდან ფიზიკოსი და გახდა ერთ-ერთი მისი ფავორიტი და თორსტები მე შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო აჭარაში ნუ არ მახსოვს ნუ ერთ-ერთი ფავორიტი იყო და დაცვის წევრები ბუნებრივია აი მისი დაცვის წევრები ანუ ოფიცრები ნუ ბუნებრივია მათ ჰქონდათ თავისი გავლენები ახლა შენ თუ სადმე იტყოდი რომ ასლანის დაცვაში ვარ ნუ ეს ნიშნავდა რომ ბევრი სუფლება გქონდა ფლიგელ ადიუტანტი ხარ იმპერატორის დაახლოებით ასე იყო და ბუნებრივია ისინიც შემდეგ უკვე დამოუკიდებლადაც შეულობდნენ შეიძლება ფულს რაღაც გავლენებს მაგრამ კიდევ თქო პათოლოგიურად ეჭვიანი ასლანი დიდად ამას არ პატიებდა და მაინც ყველა ყავდა ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ კორუფციაზე მინდა გელაპარაკოთ იმ პერიოდში საკუთრებითი საკითხები როგორ უყურებდა საკუთრებით საკითხებს შენ დაგვირგვინოთ ასლანაბაშიძე და საიდან შეულობდა ფულს იმიტომ რომ იძახიან რომ აი იმ პერიოდში ადამიანებმა რომელიც ასლანაბაშიძესთან იყო დაახლოება თვითონ ასლანა დიდი ფული იშოვეს კი ფული რეალებდა დიდი ჯერეთი გაიყიდა მთლიანად საქართველოს სანაოსნო 70-მდე დიდი გემი დადიოდა ქართული დროშის ქვეშ და დღეს საქართველოს სანაოსნოს მეგონი ერთი თუ ორი გემი ყავს ხოლმე სადაც ეს გემების ფული წავიდა ჯარჩიც რო გაიყიდა ეს ძალიან დიდი თანხები საბაჟო ეს კლონდაიკი იყო წარმოიდგინეთ რიგები მახსოვს აფში კილომეტრიანი რიგები და მარტო რიგში რო ადგილი შეგეცვალა თვითონ და ყოველდღე ნაცნობის არფერი და მე მყავდა ნაცნობის არფერი და პლუს ამაში ფულს ხდიდი მარტო რიგის შეცვლაში და წარმოიდგინეთ რა ხდებოდა საბაჟოზე ანუ მთელი ამ სიტყვის ნიშნობით ჩანთებით მოქონდნენ ფული და შემდეგ ხდებოდა გადანაწილება ეს პროცენტი ასლანს ეს პეტრეს ეს პავლეს და ეს დანარჩენი მე მაშინ დაიწყო პირველი ბუმი მშენებლობისა კარგი სახლებისა აჭარაში შემდეგ ნუ იცით რომ ყველა როგორც დანარჩენ საქართველოში გაიყიდა ყველა ქარხანა ბათუმი სამრეწველო ქალაქი იყო აქ იყო რამდენიმე მსხვილი ქარხანა მანქანათმშენებელის გემშენებელი ტრანსფორმატორების ქარხანა ელექტრომექანიკური ქარხანა და ძალიან ტრანსფორმატორების ძალიან უნიკალური დანადგარები იყო ნუ ესეც გაიყიდა ყველაფერი და პრაქტიკულად შენ ვერ აწარმოე ნუ და მე ბუნებრივია ისა საბაჟოზე იმპორტი ხო შენ შემოგაგდა იხდი ერთახას მე შემომაგდა არ ვიხდი ამთახას და ამიტომ შენ ვერ ყიდი იმ ფაში რომელშიც ყიდი მე ბენზინი და ასე შემდეგ ამაშიც დიდი ფული კეთდებოდა პრაქტიკულად შენ ბიზნესს აქ ვერ აწარმოებდი ასლანაბაშიძეს ნების გარეშე პატარა მაღაზია რო გამეხსნა მაგალითად იმ პერიოდში თავი ერჩინა ადამიანს შეეხებოდნენ აი მაგალითად იმ პერიოდში თქვენ ხო თქვით რომ ხელი შეგეშალა პედაგოგიურ საქმიანობაში
კი. ბიზნესი რომ მოგინდობებიათ რა იცი, მე არ სამწუხაროდ საბედნიეროდ რა ვიცი, ბიზნესში არ ყოფილვარ, ამიტომ არ მინდა გადავაჭარბო, მაგრამ ეთქობა პატარა მაღაზიის გახსნის უბრალოდ მოგცემდა, მაგრამ აფიაკი უკვე პრობლემა იყო, იმიტომ რომ ეს უკვე მონოპოლიასთან, წამლების მონოპოლიასთან იყო კავშირი. ნავთობგასამართი სადგური, ბუნებრივია ეს უკვე ამას უკვე იყო მონოპოლია და ხელოვნების ნიმუშებიც კი. ახლა ჩემი მეგობარი, რომელსაც ექსპერტად იძახებ, იბარებდნენ, რომ შეეფასებინა, ხოლო რა ხდებოდა საზღვარზე? ნუ მთელი საქართველო დაიძრა თურქეთში და ბევრს მიავს, ხო, მოპროვილი ხანჯალი, თქვა რაღაც ფერწერული ტილო და წარმოვიდგინეთ რამდენი დაგროვდა და ამას რომ ნახულობენ უძახდნენ ამ ექსპერტს და ის კი აფასებდა. და სად მიდიოდა შემდეგ ეს ჩამოთმეული? მუზეუმში მიდიოდა? არა. ეს ყველაფერი გროვდებოდა სარდაფებში, ასლანაბაშიძის სარდაფებში, უცხოური და საუცხოური იარაღი და ხელოვნების ნიმუშები და ასე შემდეგ. და წაიღო ეს იარაღი და ესეთი ხონება. ესეც საინტერესო საკითხია. ასლანი რომ გადაფრინდა მოსკოვში, თვითმფრინავით. მანამდეც იყო, ამბობდნენ რომ მანამდეც იყო გაზიდვები დიდი ხის კოლორიტით, რაღაც გაქონდნენ რაღაცეები, ამ თვითმფრინავითაც ბევრი რამ წაიღო და დანარჩენი რევოლუციონირება გაიტაცა. იმიტომ პირველი ვინ შევიდა, შევარდა სასახლეში და გადმოაგდეს ასლანის საბარძელი და დაწვეს და უცბად ეს შენობა დაიხურა და იმ ოთახებში სადაც ეს რაღაცები ინახებოდა, შევიდა აი ის 2003 წლის პოლიტიკური ელიტა და იქ რაები წაიღეს და საწავიდა და იქ ხამერებიც იყო მაგალითად მანქანები. დღესაც არ ვიცით სად არის ეს ხამერები. ვერტფრენი ყავდა ასლანს. სად არის ვერტფრენი? არსებობს ერთი მითი აგო, რომ ქართველებმა კარგად ვიცით ისტორია. ჩვენ ისიც არ ვიცით ზვიადმა თავი მოიკლა თუ მოკლა 30 წლის იქნება და ხალხი ცოცხალია, რომელიც მაშინ თანამდებობს იკავებდა და 3000 წინანდელ ისტორიაზე რომ ვამბობ და კარგად ვიცით, ეს არის ერთი დიდი ბლეფი. ამიტომ მე მომწონს თქვენი გადაცემა, ბუნებრივია ჩვენ ყველანი სუბიექტურები ვართ, მაგრამ ყველა ადამიანია სუბიექტური და ჩვენ ყვები ჩვენს მიერ განახილულ ისტორიას, მაგრამ ისტორია თუ ეს ნარატივი, თუ ეს დისკუსია არ იარსებებს, რა მოხდა 50 წლის განმავლობაში, მაშინ ჩვენ ასე გავაგზავნებთ გაუგებრობაში ცხოვრებას და ვერას დავიწყებთ კვლევა 3000 წლის წინ რა ხდებოდა, მაშინ წარმოიდგინეთ 30 წლის წინ. ერთი თუკი და მე ამოჩერი გადაცემიდან თანამედროვე მითი როგორ იქნება. კუპატა ხომ იცი ისტორია კუპატას? ერთი სასისხარი ავი ძაღლია. ორჯერ იმით გავეკიდე ქოლგით რომ მოსაშორებლად გამოკეკიდება უნივერსიტეტში იმგზით დავდივარ. მაგრამ ხო ხედავ როგორ შეიქმნა მასზე მითი და თუმე ბავშვებს აცილებს როცა გადადიან ქუჩაზე. ფასშორი ჩვენი მხარდამჭერიც არის და ჩვენ კეთილ განწყობილი ვართ. კი ბატონო და კედელზეც დავხატე და წარმოიდგინე კუპატა რომ გარდაიცლება რა მოხდება. ზეგს ხო დაუდგამთ აუცილებლად. და უკვე გაშტა ხო კუპატა მერად, კუპატა პრემიერ-მინისტრად და მე ისტორიის მოყვები და არის საშინელი ხასიათის ერთი გაუმაცხარი. ხო, აი წარმოიდგინე დღეს შეიქმნა ეს მითი და ახლა წარმოიდგინე 30 წლის წინ და 20 წლის წინ რა ეკეთება იმასე რა შეიქმნება მე. რა შეცვალა მიხეილ სააკაშვილის და აი ვარდების რევოლუციის შემოქმედების მოსვლა მაჭარაში? რა გამოსწორდა და რა არის იგივე რაც ასლანის დროს იყო? შეიძლება ცოტა გადაუხვიო, მაგრამ გეტყვი რა პრობლემა დაჩნდა. ჯერეთ ისე რომ იცოდე ნიშა თანახმა იყო რომ დაებომბა ბატონო. პასუხს ვაგებ ჩემს სიტყვებს. ბეძენიშვილებიდან გამიგია. ბეძენიშვილებიდან ნინო ბუჯანაძესაც იმავეს გეტყვით თუ მოუწია თქვენს გადაცემაში მოსვლა და ძლივს გადაათქმევინეთ რომ რა ის დაბომბა, ისი დაბომბა. თანახმა იყო. დარჩა შიში, ანუ თბილის ცენტრს დარჩა შიში ამ სეპარაციონიზმის და ჩემი აზრით ეს შიში გარკვეულად ლეგიტიმურია, მე მესმის ამ შიშების. ამიტომ თბილისი არასდროს არ წავა თბილისი. არასდროს არ წავა იმაზე, რომ ჩვენ გავიჩიოთ ჩვენი პირველი პირი. მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ახლა თონიკორი იშვაძერო. თქვენი არჩეული არ არის? არა, ის ხომ უმაღლესმა საბჭომ აირჩია. რომელიც ხალხმა აირჩია. ხო.
იმ არჩევნებში, რომელსაც ატარებდნენ ჯერ ნაციონალები და შემდეგ ქართული ოცნება. ხო, ვიცით რომ ეს მართვადი არჩევნები. და თან და გავიწესე რომ არ აერჩია უმაღლეს საბჭოს თორნიკე რიშვაძე. მაშინ ქვეყნის პირველ პრეზიდენტს აქვს უფლება კი არა აქვს ვალდებულება მეორეჯერ წარადგინოს იგივე კანდიდატურა და თუ მეორეჯერ არ აერჩია უმაღლეს საბჭოს, ეს უმაღლეს საბჭო იშლება. აი ეს კონსტიტუციაში გვიწერია. აჭარის კონსტიტუცია. მის ჯილი გაქვთ, ვიღაცას არჩევ. გამოცხადებული, ესე იგი არჩევნის ქრონიკა გაწყებული. შეიძლება აირჩიო და თან ადრე თუ ირჩევდი მარტო თორნიკე რიშვაძეს და მე ის მინისტრებს გთავაზობდა და იგენზეც სახელმწიფოება იყო, ახლა შენ ირჩევ თორნიკე რიშვაძეს პლუს 4 მინისტრს. და თუ არ აირჩევ, კიდევ ერთხელ შემოგთავაზები, მე ეტყვიან წადით სახლში და ჩვენ ახალ არჩევნებს ჩავატარებთ. და უნდა ახლა დეპუტატ სახლში წასვლა, დღის მიაღწია იმ სავარძეს. ეს შიშები დარჩა. იმიტომ რომ ეშინიათ რომ არ მიიღო, მარტივად ვთქვათ, ახალი ასლანადაშიძე არ მიიღო. და ამიტომ მაგ ყავთ ჯიბის პოლიტიკოსები, რომელიც ბუნებრივია ვერ იცავენ ინტერესებს, ხუთხის ინტერესებს, ქალაქის ინტერესებს. და ეს მსუყე საკმაოდ ისეთი ლუკმა, რასაც ქვია აჭარა, თავისი საბაჟოთის ხვით და ასე შემდეგ, ამ რეგიონის ბედს წვედნენ, ახლა შეყო გესმის, რომ თორნიკე რიშვაძეს უფრო ისა გავლენილი ფიგურა არის საქართველოში, რომელიღაც ჭე კლასის ჩინოვნიკი, რომელიც შეიძლება აიღოს ხოლმე და დაურეკოს და უთქვას, რომ აი ამ ადგილას ძალიან ხო უზრუნველყო რომ აშენდეს ვიღაცა ფულიანი ბიძას ისა სასტუმრო. და ასეთი მაგალითებიც არის. ამიტომ რეალურ თვითმმართველობაზე საუბარი საერთოდ ზედმეტია, მაგრამ აი ამ შიშები უნდა იყოს განხედვის საგანი, ჩემი აზრით, პოლიტიკოსებს შორის მაინც პოლიტიკურ ელიტას შორის, იმიტომ რომ ეს შიშები არის. შეიცვალა რა? შეიცვალა ის, რომ სეპარაციონისტული მომენტები პრაქტიკულად გაქრა. სხვათა შორის ასლანისტებს უწოდებდით ჩვენ. ხალხს ვინც მაშინ და ასლანისტები დღეს მოდაში არიან, ვიცით. და დღევანდელ ორ წამყვან პარტიაში, მოცნებაში და ნაციონალურ მოძრაობაში საკმაოდ ისეთი კარგ პოზიციებზე არის წარმოდგენილი ყოფილი ასლანისტები. ახლა არ მინდა გვარი დავასახელო, მაგრამ ისე კოლონიალისტ თავმჯდომარის პრინციპით გეტყვით, ქალაქის მაჟორიტარი ქართული ოცნებიდან იყო ასლანის დროს მხავარი პოლიციელი. მთელი ეს პერიოდი ასლანის დროს იყო ან მინისტრი, ხან პოლიციის უფროსი. და მაგალითად თქვენთვის როგორც ოპოზიციონერისთვის რამე დაუშავებია, მოცა ეს. ის იყო რეჟიმის ერთ-ერთი პოპოსი და ჩემთვის დაუშავება ის, რომ მე 13 წელი მაცხოვრა ავტორიტარულ რეჟიმში და მე აქონდა უფლება მეკეთებინა კარიერა, მეკეთებინა ბიზნესი, მემუშავა, ცოტა არა მე დამიშვეს უნივერსიტეტში, მაგრამ ბევრ რამეს ასე რა ბევრი რამ დაკარგა იმ წლებში. რა ვიცი, ეკონომიკურად თუნდაც, იმიტომ რომ ეს იმდენად ხო კონცენტრირდებოდა გარკვეულ რაოდენობის ადამიანების ხელებში და ასეთი ამბობი იწვიან ხოლმე ბათუმელები, რომ ასლანი ცოტა ჭკვიანურად რომ მოქცეულიყო და ეს თანხები ცოტა გაენაწილებინა ხალხში. დღესაც ასლანი გვეყოლებოდა ის, რომ დავიცავდით ბოლომდე, მაგრამ აი ბოლოს ეს სიხარბეც და რა შეცდომა დაუშვა ისეთი, რომ გაქცევა მოუწიებდა. რა იყო აი გადამწყვეტი ისეთი შეცდომა, რომლის მერეც შემოწმება შეუძლებელი იყო მისთვის. სიმბოლო ამ შეცდომის იყო ხიდების აფეთქება. ამას უკვე არავინ აპატიებდა. მე ვამბობ აჭარის მოსახლეობაზე. ბევრ რამეს აპატიებდა, ფედრიონი ის სადაც თავისი დაქორებული იყო, მაგრამ ხიდების აფეთქება ეს უკვე ზედმეტი იყო ჩემი აზრით. და მე ხალხმა რომ ახლა ახალგაზრდა კაცი ბრძანდები, მაგრამ 2003 წლის აღზევება უნდა გახსოვდეს, როგორი იყო ეფორია მიშას მოსვლასთან დაკავშირებით, ანუ საქართველოში დაიწყო ახალი ფურცელი ისტორიისა და ჩვენ ვიყავით, ხო, ჩვენ ვაფეთქებთ ხიდები და
და ბოლოს ხო ეს ხო კარიკატურულ სიტუაციებს დაემსგავსა ის რაც ხდებოდა აჭარაში თქო რომ იმ დროინდელი არქი ახლა ჩვენ ბევრი მეგობარი ყავს აჭარის ტელევიზიაში და მათ ახსოვთ კარგად ეს იყო მოლაპარაკე თავი ანუ აჭარაში გამოდიოდა ხან ერთი პოლიტიკოსი ხან მეორე ძირითადად ასლანი თავისი უცნაური ქართული თავისი მაშა სადამეთი და ასე შემდეგ და ნუ საათობით რაღაცას ველაპარაკებოდა და გადიოდა ნახევარ სოფლიოში იცით ეს ნახევარ სოფლიოში კი მან გადაიხადა რაღაცაში ფური სატელიტები რაღაცა და თელს ევროპაში გადიოდა აჭარის ტელევიზია და როცა დავიწყე ამ ევროპაში სიარული მეკითხებოდნენ ეს რაღაც უცნაური გადაცემა როგორ სულ ერთი კაცი რო ლაპარაკობსო რაღაც უცნაური გადაცემა ანუ ერთი მხრივ ხო მე ფსიქოტიპთან დაკავშირებით უყვარდა ოპერა და იცით რომ ბავშვთა ოპერა შექმნა პირველი და შემდეგ მუსიკალური ცენტრი შეიქმნა მის ბაზარზე უყვარდა ბალეტი დახურა კინოთეატრები ისეთაც დაიხურებოდა და დახურა თეატრი თეატრში უმაღლესი საბჭოს სკოლები ტარდებოდა ანუ მე თქო სტატია მაქვს დაწერილი რა გავლენას სიმბოლურია თეატრში კი რა გავლენას ახდენს პოლიტიკური რეჟიმი ლანდშაფტზე და არქიტექტურაზე ნახეთ ორი კლასიკური ხელოვნება უყვარდა სადაც ყველაფერი გათვლილია შენ იცი ვინ რა პას გააკეთებს ვინ რა არია უნდა იბრძოს ანუ აქ შენ არ გერის მოულოდნელობა ცირკიც დაწვა ხალხი აკეთებს ცირკი მისი გადამწვა ცირკი ანუ ბალაგანი ხალხური ხელოვნება სადაც კლოუნმა შეგიძლია გაგაშაყო ცირკი გაუქმა კინო რა ვიცი მე კინოში შენ რას ნახავ და თეატრში რა ვიცი ახლა შენ ეზოპესენით კიდევ ხავრობის ლომები გადიოდეს ჯობია ხო და ნახეთ აი ჩვენ ვიყავით ბალეტს საბრინაც ყავდათ საბრინა ყავდა შესანიშნავი ქალბატონის ფოტოშოპის და თეატრში როცა ტარდებოდა რაღაც კონცერტი ეს იყო ცალკე თემა მიდიოდი თეატრში და თუ თეატრი სავსე იყო ესე იგი ჩვენ თეატრი დადგმა კი არა რაღაც კონცერტი დასიკო ჩვენ ვიცოდით რომ ასლანი მოდის იმიტომ მაშინ ყველა გადარეკავდა საჯარო სამსახურები და საჯარო სამსახურები ავსებდნენ თეატრს და ზიხარ და ელოდები გადის 1 საათი საათ ნახევარი და მე ასლანი მოვიდოდა და იწყებოდა სპექტაკლი ანუ დროის აქმა თუ წარმოვიდგინე მისი საათი მისი ირგვლივ ტრიალებდა ისმი და მე მგონი არც არავინ აფრთხილებდა რომ ასე არ შეიძლება ანუ ხო წავიდე უკვე იწყებ ერთხელ ტარდებოდა სახიობები გველოდებიან რასადროდის ტურნირი ჩატარდა ბათუმში გრუზი ბატაშევი და ბატაშოვი და ნუ ყველა ბრუდა თუ რა ქვია მოკლედ ყველა აქ არის ვარსკვლავები მაშინ რესტორანი სპორტი იყო ასეთი და იქ ტარდებოდა ეს დანგრეული სტადიონის ქვემოთ უნდა დაიწყოს 6 საათზე ტურნირი ეს ინტელექტუალები შედიან და მათ გაჩხრიკეს გავიდა 1 საათი ასლანი არჩევს ყველა გამოვიდა გარეთ სიგარეტი მოწიეს ისევ შედიან ისევ გაჩხრიკეს რუსიანებს ახლა არ გამშრიკეთ სიგარეტი არა უნდა გაჩხრიკეს მოკლედ მოვიდა საათნახევრის შემდეგ და თქვენ გონიათ ბოდიში მოიხადა არა გამოვიდა ამ ნახევრად ინტერნაციონალური პუბლიკის წინაშე და დაიწყო იმით რომ როგორ მიბძიმსო რა ეს ხელისუფლება ვერ წარმოიდგინო სადმე რომ ვარო სადმე ხო თქვა აგარაგზევა სახშვა ღამეო მირეკავს ახლა ამერიკა ერთმანო და ერთი კაცი გარდაიცვალა და ნეკროლოგი დავწეროთ თუ არა გაზეთშიო იმას მათახმებენ ისმის ანუ თვითონ ხო ნის ისე სიტუაციას რომ მას უნდა დარეკო პროფესორ გადაცულ პროფესორ ნეკროლოგი გამოაქვეყნო თუ არა მაგრამ ამას უყვება დრუს რომელიც საათნახევარი ალოდინა აი ასეთი ტიპაში იყო ამიტომ უწოდე მე ძალიან ინფანტილური პიროვნება იყო ისეთივე როგორც სააკაშვილი ძალიან ინფანტილური პიროვნება სამყარო ბრუნავს შემს ირგვლივ დამეხვალეს ისეთი რომელიც კიდე უნდა ვიცოდე ბათუმის ისტორიაზე და უბრალოდ ჩემ მაკითხებმა ვერ მოიწონა ხო ახლა მე ხო იცი როგორც ყოველთვის მე დამჩება ის რატო იმაზე არ მოვხები ან აი ეს ძალიან საინტერესო იქნებოდა ბათუმი გადარჩა ბათუმი ცოცხალი ორგანიზმი დარჩა მიუხედავად იმისა რომ დანარჩენ საქართველოს ერთი ბიუროკრატია ყავს და ერთი თავრობა ჩვენ ყველაფერი ორ-ორი გვაქვს
ემადლიერებით. რა იცით, ადმინისტრაციული რესურსი აჭარაში უფრო დიდია. წარმოიდგინეთ, აქ კიდევ დამატებით ემატება ის სამინისტრო, აქაც სამინისტრო, პოლიცია, აქაც პოლიცია, ანუ ძალიან ბიუროკრატიული რეგიონია, ხო? და მიუხედავად ამისა, ბათუმი მაინც პოლიტიკური ცხოვრება მაინც იგრძნობა აქ და რაღაც თავისუფლება მაინც იგრძნობა და ეს კარგია და ჩემი აზრით ბათუმში ოპოზიციას ექნება ცოტა უკეთესი მაჩვენებელი ვიდრე დანარჩენ რეგიონებს. ეს მახარებს, იმიტომ რომ ბათუმს სურს ცვლილებები. ბათუმმა იგემა ცვლილებების გემო. იმიტომ ბათუმი ჩვენ თვალწინ შეიცვალა. ჩვენ ბევრი სხვა ნახეთ, რამდენი რამ დაიტია ბათუმის ისტორია, ხო? ვინც ახალი ქალაქია სპარტაშოვის 150 წლისა, მაგრამ ბოლო 30 წელი რომ ვიყო, ძალიან ბევრი რამ დაიტია, ხო? ასლანაბაშიძის რეჟიმი მერე მიშას ძალიან უყვარდა ბათუმი. იმიტომ რომ ბათუმი მისთვის იყო ის, სადაც მან პოლიგონი, სადაც მან ადვილად განახორციელა თავისი არქიტექტურული ზრახვები და მოკლედ აჩვენა რა შეუძლია ენერგიულ პოლიტიკოს ბათუმის მაგალითზე. იმიტომ თბილისი ძალიან დიდია და ცოტა მკაცრი ქალაქია, ცოტა იქ ძალიან რთულია მოაწონო თავი. განაცხადეთ, რომ ბათუმი კაც მე მგონი ვერ მოაწონა თბილისში ჩაყარავდა და ბათუმში ხო მიუხედავად იმისა, რომ ბათუმი შეიცვალა და მართლაც დღეს ახლა რასაც ვამაყობ, რაც მაშინ ვაკრიტიკები იგივე ამ ანბას, რომელიც აქეთ ჩანს, ახლა უკვე მოგწონდა შენებული. ახლა უკვე შეეჩვია თვალი და ვფიქრობ, რომ ნორმალური ნაგებობა თავის დროს ვამბობდი 60 მილიონი ლარი როგორ უნდა გადაიხადო ამ შენობაში, როცა ხალხი 60 მილიონი ლარი ისე მართლა ბევრია. და არ გამოვისწავრო დოლარი. მართლა ბევრია, იმიტომ რომ თან ვერც ვიყენებ ნორმალურად, მაგრამ ეჩვევა თვალი, მაგრამ მოკლედ ეს დისნეური არქიტექტურა, რომელიც ახლავს ახასიათებს ბათუმს, ბათუმის ცენტრალურ ნაწილს, მიშას დროს აშენებული. ეს პერიოდი ვიცით, მე ვიცით ცოტა უცნაური პერიოდები ჩვენი პირველი პირებისა, ხო, თქვა ხაბაძე, პატარაძე, საიდან მოდიოდნენ, სად მიდიოდნენ, რატომ მიდიოდნენ. მე ახლა ეს 30 წლის თონიკე რიჟვაძე, რომელიც რა ვიცი გამოიჩევა მხოლოდ ძალიან უცნაური ლექსიკი და ძალიან უნდა გადაუჯობოს ყველას, მე მგონი თითქობახიძესაც კი თქვა კაცრი დამოკიდებულებით ოპოზიციის და კრიტიკოსების მიმართ, მოკლედ ძალიან საინტერესო გარემოში ცხოვრობთ, მაგრამ ყოველდღე ვხედავ ჰორიზონტს, თვალსაჩინო ლამაზია და ის ბრიზიც, რომელიც კიდან უბერავს, ესე იგი რაღაც არის ეს, ის სხვა თავისუფლებას ნიშნავს ჩემთვის, იმიტომ რომ შეხედავ, რომ ეს არ არის საზღვარი. ბევრისთვის საზღვარი საზღვარს ნიშნავს, მაგრამ ჩვენთვის ეს არის აი ეს ადგილი, საიდანაც სამყარო იხსნება შენთვის და აი ბათუმელობა ჯერ კიდევ ცოცხლობს, ჯერ კიდევ ის ღია, რასლანმა ვერ ჩაკეტა, თუმცა ნახეთ, სიმბოლურად აი ხიდების აფეთქებაც ხო ჩაკეტვას ნიშნავს, ხო? მაგრამ ვერ ჩაკეტა და მე მგონი რა ვიცი, ცვლილებების მოლოდინში ვარ მე, იმიტომ რომ ბათუმი უკეთეს მომავალს იმსახურებს, ბათუმელები უკეთეს მომავალს იმსახურებს და მე მინდა ბათუმი იყოს კვლავ ძალიან ღია, პოლირელიგიურ, პოლიეთნიკური ქალაქი, რომელიც იყო პოლისუბეთნიკურიც თუნდაც, რომელიც ყოველთვის იყო. ასწავლდებით ამ არჩევნებისგან, ბათუმზე როგორ აისახება. რა იქნება პოზიტიური მოლოდინი, არ გზერობ ვილაპარაკოთ. აქ ძალიან საინტერესო განვითარდება. ერთია რა მოხდება საქართველოში. მთლიანი. და მეორეა, ბევრს ავიწყდება, რომ იმავე დღეს სტარტდება აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები, რომელიც უნებრივია ეს კვაზი ავტონომია და კვაზი უმაღლესი საბჭოა, პრინციპში არაფრის მაგნისი და ასე შემდეგ. თან მე ვიყრი კენს, ხო? მაგრამ გარკვეულ მომენტებში ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიძლება ითამაშოს. ხა წარმოიდგინე, რომ საქართველოში გაიმარჯვა ოპოზიცია და აქ რა მოხდება მეორე ტურის წინ. აქ კარდინალურად შეიძლება სიტუაცია და წარმოიდგინე, რომ ოპოზიციამ გაიმარჯვა და მე ვირჩევ
11 კაცი თუ გავიდა ოპოზიციიდან მთლიანა 11 კაცს შეუძლია აიჩიოს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარედ. და რას იზამს მე სალომე ზურაბიშვილი. არაფერს არ დაამტკიცებს, ისევ შემოგთავაზებს ვიღაცას, პეტრეს, მაგრამ ხო, აგებულ არჩევნებზე და ნახე, სალომე უკვე უნდა მოიქცეს დამოუკიდებლად პარლამენტის უმრავლესობისა. ანუ ძალიან უცნაურ სიტუაციებს მივიღებთ და აკეთებს. სალომე თუ გაიმარჯვა ოპოზიცია, მაშინ სალომე ვიცე-პრეზიდენტია და წარმოიდგინე სალომეს მერე ნელა წარმომიდგენია სალომეს გამოსვლები. ნუ ეს უკვე რაღაც. იმიტომ სალომე უნდა წარმოგიდგინოს ეს კანდიდატურა. არ მოგწონს სალომე როგორც. ხადავ. სალომეზე მაგრამ ხადავ. არა და ნუ კი არ ვიცნობ. მის მეუღლეს პატივცემდის ვათაშორის ჯანეკაშიას იმაშკენ რომ ინტელექტუალური პიროვნება იყო. საჯარო ლექციებიც მომისმენია მისი არაერთი ბათუმის უნივერსიტეტში. და სალომესთან ერთად ალიანსებშიც ვიყავი, თუ გახსოვთ. ერთხელ მახსოვს, მე მიყავდა ის შეხვედრა დრამატულ თეატრში, სადაც ის უსუფაშვილი, ალასანია, გაფელიძე და სალომე. და მახსოვს, რომ შეხვედრა გამოვიდა ერთიც, მეორეც, მესამეც, მეც გამოვიდა და სალომე არასდროს არ გამოდიოდა სიტყვით. ეთქობა მაშინ ერიდებოდა თავისი ქართულის. ეს არ გამოდიოდა, სულ მიყვირდა. და მაშინ რაღაც სიმპათიურად ვიყავი გაწყობილი. მითი ხო შეიქმნა რომ საფრანგეთი, დიპლომატი, ლევან ბერძენიშვილმა დაწერა ერთხელ რომ თუმე შეიძლება იყო ფრანგიც, დიპლომატიც, მაგრამ დიდად განათლებული ადამიანი არ იყო, ხო? და ახუშტა რომ არ არის დიდად დასუსურებდით ბათუმს. არ გატყდეს. ბათუმი დარჩეს იმ თბილ ქალაქად. არ გადაყვეს ამ ჯუნგლებს, ქვის ჯუნგლებს. რეალურ თვითმმართველობას უსურვებდი, რაც არ უნდა პათოსურად ჟღერდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ქალაქი ვერ განვითარდება ნორმალურად. და კოფიშოპს ხარ უსურვებდი. მე არ ვიცი ზუსტად რა იგულისხმეთ თქვენ. ნახე ის გადაცემა, სადაც თქვენ თქვით, ხო და ხალხმა გაიგო ძალიან ცალსახად, რომ ეს ხდება ადგილი, სადაც ადამიანი მივა და მოწევს მარიხუანას. კოფიშოპში გულისხმობ. ანუ ყავა გაიყიდება? არა, კოფიშოპში ყავაც გაიყიდება. ყავაც გაიყიდება. ფათაშორის ვარ ნაკლობი კოფიშოპში, მაგრამ ჰოლანდიაში. ხო. მარ მართლა გითხრათ ჩამოყალიბებული აქვს, ახლა შემეძლო რევენასზე გამეკეთებინა და შეგაძვირინა. არ ვარ ჩამოყალიბებული ამ საკითხთან მიმართებაში. ამ ლეგალიზაციასთან ამბავში ერთადერთი რამც ვიცი, რომ კაცი რომელიც მოწევს მარიხუანას ამისათვის არ უნდა დაიჭირო და თუნდაც ძიმე ნარკოტიკსაც გაიკეთებს ამისათვის არ უნდა დაიჭირო და მაგას ვთხოვთ. ხო, და არ უნდა მისე ადამიანის მკვლელი ან ტერორისტი უფრო ნაკლებს იმასღებულობს საჯოს ვიდრე ადამიანი რომელსაც ვთქვათ იყიდა 50 გრამი და შეინახა სახლში. არავს არ მესმოდა ამის ის ფათაშორის მაგრამ კოფიშოპთან მიმართებაში უნდა ვიფიქროთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ რომ ჩათვალეთ რომ ღირებული იქნებოდა მოსმენა მაგრამ მაინც ბევრი რამ მერე გამახსენდება მაგრამ ყველაფერს ხო ვერ მოყვები ერთი საათის განმავლობაში. მე მგონია საინტერესო იყო მაყურებლისთვის და ბევრი რამე მოყვება. დიდი მადლობა, მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ამარჩევნებს და ზოგადად. თქვენს. კარგად იყავით.